მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას ერთ ძალიან საინტერესო მოწყობილობაზე device-ზე. Ну, პრინციპში ჩვენ სულ ყოველთვის საინტერესო ასე ვთქვათ, ნივთების მიმოხილვები გვაქვს, ხო ხვდებით? Ტრადიციულად, სტანდარტულად და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ Loop Decks. Ესე ქვია მოწყობილობას. Ეს მოწყობილობა გამომიგზავნეს მე მიმოხილვისთვის, უღრმესი მადლობა. Loop Decks და მოკლედ ახლა შევუდგეთ unboxings. Მეგობრებო, მოდით გადავიდეთ ხუთის დათვალიერებაზე. Ну, ეხლა სულ ყოფილი unboxing-ი არ გამოგვია, იმიტომ რომ ეს device-ი მე მოკვე მაქვს ერთი კვირა და ერთი კვირის განმავლობაში ტესტავ მას. ასე ვთქვათ, შევისწავლე. Ну, ყველაფერი არა, მაგრამ ну, საკმაო რაოდენობის ფუნქციები შევისწავლე და დამერწმუნეთ, აი ამ device-ს ძალიან ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, ასე ვთქვათ. Მოკლედ, გადავდოთ ჯერჯერობით ეს მოწყობილობა და ვნახოთ ხუთი. Როგორც ხედავთ, ну, ჩვენი device-ის დასახელება Loop Deck-ი. Ну, აქ მისი უკვე დასახელება, სრული დასახელება Loop Deck Live, ესე ქვია ამას. ასევე არსებობს ამის უფროსი ვერსია, რომლის სახელიც არის Loop Deck CT, აქ სადმე ჩავსვავ სურათს, რომ თვალნათლივ დაინახოთ. ის device უფრო გამოადგება იმათ, ვინც ბევრს მუშაობს ფერების კორექციაზე, მეგობრებო. Photoshop-ი იქნება ეს, Premiere-ი იქნება ეს თუ ასე შემდეგ. Მოკლედ. Вот ნახოთ ხუთი, ну, აქ იდო უკვე ჩვენი device-ი, რა თქმა უნდა. Ну, ეს ინსტრუქცია, ну, ეს დამცავი ფირი. ესე, გადავდოთ. Да, ну, რა თქმა უნდა, USB კაბელი. Ну, USB კაბელის გახსნა უკვე აღარ გამიხსნია, იმიტომ რომ მაგ და ჩემი ჩევა ერთი. Მოკლედ. აი ესე გამოიყურება Type-C, Type-C-ზეა. მაგრამ ну, ვისაც კომპიუტერში Type-C კონექტორი არ გაქვთ, რა თქმა უნდა, ну, მოყვება აი ესეთი გადამყვანი, შეიძლება USB-ზე შევაერთებთ. Და უკვე ვაერთებ ჩვენს PC-ში. მნიშვნელობა არ აქვს, იქნება ეს Windows device-ი თუ იქნება ასე ვთქვათ MacBook-ი. iMac-ი, MacBook-ი მუშაობს ორივე სისტემაზე, უპრობლემოდ. Სულ ეს იყო მოკლედ კომპლექტაცია და ყუთი. ეხლა კი უკვე გადავიდეთ ჩვენს device-ზე. Ну, როგორც გითხარით, მოყვება ესეთი ფეხი, მეგობრებო, ეს ხდება მისი დამაგრება და საკმაოდ მყარია და ძალიან კარგი კუთხე აქვს სამუშაოდ. აი, ესე გამოიყურება. Так, ბრენდის დასახელება Loop Deck-ი. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა Loop Deck-ს აი ამ device-ისთვის. რაც შეეხება უკვე აი ამ მოწყობილობას. ესე იგი, აქ გვაქვს ჩვენ კონექტორი Type-C, როგორც გითხარით, და ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, ხდება აი აქ. როგორც ხედავთ, ძალიან ძალიან დიდი რაოდენობის ღილაკი გვაქვს. აი ეს რეალურად ღილაკები არ არის, ეს არის სენსორული პანელი. აი ესე. და ნუ შეხების დროს ხდება სასიამოვნო ვიბრაცია. რაც გვაგებინებს იმას, რომ ну, ამა თუ იმ ღილაკს უკვე დავაჭრეთ. ეს ძალიან კარგია. ასევე აგვაქვს ჩვენ 6 ცალი აი ესეთი ღილაკი და ასევე შეგვიძლია ეს დავატრიალოთ აი ესე. ეს გამოგვადგება ფერების კორექციის დროს, ასევე მონტაჟის დროს, ტაიმლაინის ასე ვთქვა, ტაიმლაინში გადაადგილების დროს, ну, ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, მე გაჩვენებ, თვალნათლივ დაინახავთ ყველაფერს. აქ არის home ღილაკი და ჩვენთვის 7 სამუშაო ღილაკი. ამასაც მე გაჩვენებთ. მე რა, პრინციპში ეხლა. მოდით ეხლა შევაერთოთ, მეგობრებო, გაჩვენებთ მის სამართავ პროგრამასაც და რა თქმა უნდა, გადავიდეთ თვითონ Loop Deck-ის ფუნქციებზე. დავაკავშირეთ, მეგობრებო, ჩვენი Loop Deck-ი კომპიუტერს და მოდით ეხლა ვნახოთ მისი შესაძლებლობები. გადავიდეთ აპლიკაციის განყოფილებაში და აი აქ როგორც ხედავთ, არის Loop Deck-ის ნიშანი, ვაწვევით და იხსნება ჩვენი ასე ვთქვათ, პროგრამა. ამ პროგრამის საშუალებით შეგვიძლია დავაპროგრამოთ ყველაფერი ამ device-ში. მოკლედ, მოდით დავიწყოთ. გადავიდეთ, დავაჭიროთ Home Relax-ს. Ну, აქ მე დამატებული მაქვს ძირითადი პროგრამები, რასაც ასე თუ ისე ყოველ დღე ვიყენებ. Ну, ეს უბრალოდ დაყენებულია ჩემი YouTube არხი GLP და ჩემი ლოგო, როგორც ხედავთ. დავაწვეთ და იხსნება YouTube არხი. აი ეს. საკმაოდ სწრაფად მუშაობს ყველაფერი. მოკლედ, სიტყვაზე გვინდა სხვა საიტის დამატება. ნებისმიერი საიტის, მაგალითად, ვაწვევით პლუს, აქ შემდეგ არის web page. აი აქ ქვევით წერტ. მაგალითად, მოდით Google-ი დავამატოთ უბრალოდ. სტანდარტულად, აი ესე. ვაწვევით enters. შემდეგ, უკვე დაემატა, ავტომატურად დაემატა. მაგრამ პრინციპში შეგვიძლია აქედანაც გადმოვიტანოთ. შეგვიძლია ჩავსვათ აქ, შეგვიძლია ჩავსვათ ასევე აი ამ ღილაკებზეც. რა თქმა უნდა, ასევე ქვედა ღილაკებზეც, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მოდით დავამატოთ აქ. როგორც ხედავთ, თავდაპირველად დაემატა უბრალოდ new web page action,
ეს იაწერია უბრალოდ არანაირი ლოგო არ აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია აი ამ ასე ვთქვათ, ღილაკს დაუყენოთ ნებისმიერი გამოსახულება, მეგობრებო, ამას უკვე თქვენ თვითონ გადმოწერთ ინტერნეტიდან, არ გაგიჭირდებათ ეს. Ну, в чаще случае, моди давамотот ай эти хромис нишан. Ай эсе, შემდეგ save და ეხა დააკვირდით. Акат შეიცვალა და გახდა უკვე ჩვენი Google-ი ასეთი ნიშნით. შესანიშნავი. Ай эсе ხდება. Рандесაც გვინდა იმდენ tabs გავხსნით უკვე tabs, tabs უგრძნეთ ისე დავარქვით. Შესანიშნავი. Ასევე მეგობრებო, აქედან შეგვიძლია დავამატოთ. Модит, программа დავამატოთ раме, მაგალითად დავამატოთ. Модит Logitech G-Hub-ი დავამატოთ მაგალითად. Ну, принципში მნიშვნელობა არ აქვს, ნებისმიერი რამე. Იგივენაირად მეგობრებო, ვაწვევით პლუს, აქედან ვირჩევთ. Ну, модит ამას მიუჩინოთ ჩვენი ან თუნდაც აქედან შეგვიძლია რამე. სხვადასხვა შეგვიძლია ჩამოვტვირთოთ საიტიდან, ოფიციალური საიტიდან, Logitech-ის საიტიდან აი ესეთი პაკები, კრებული, ასე რომ ვთქვათ, ლოგოების. Mai e Nintendo Switch-ის არის, OBS-ის არის, ну, სხვადასხვა ის არის Origin-ი და ასე შემდეგ. Модит, ну, რავი, PlayStation-ის ნიშანი მიუჩინოთ, ხო, Logitech-ი არ მგონი აქ იყოს ახლა. Ხო, არ არის. Модит PlayStation-ის ნიშანი იყოს, რატომ აცარ? Აი ესე. Save Create და როგორც ხედავთ, ავტომატურად დაემატა ახალი აპლიკაცია. ვაწვევით ამას და უკვე ხდება Logitech-ის პროგრამის გახსნა. Ეხლა მეგობრებო, მე თქვენ გაჩვენებ თუ როგორ ხდება აი ამ მოწყობილობით OBS-ის მართვა. გადავდივართ მეორე განყოფილებაზე, ანუ მეორე გვერდზე, აი ესეთი ხელის გასმით ხდება გადაფურცლა. Აი ესე შეგახსენებთ, რომ ეს არის სენსორული ეკრანი, მეგობრებო, ეს არ არის ღილაკი. ასევე გადაფურცლა ხდება აი ამ გვერდითა ეკრანისაც, როგორც ხედავთ. მოდით გავხსნათ OBS-ი. დავაწვევით და გაიხსნა OBS-ი, ну, აქ მემჩამა რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. Მაგალითად, ჩაწერის დროს გვინდა რომ გავთიშოთ უცებ ვებკამერა. აი როგორც ხედავთ, დამატებული მაქვს აქ ვებკამერის ღილაკი. ვაწვევით, ვებკამერა გაითიშა. ვაწვევით, რა თქმა უნდა, ვებკამერა ჩაირთო. ასევე, როდესაც გვინდა გავუშვათ სტრიმი, ну, აქ ჩემს კონკრეტულ შემთხვევაში აქ დაყენებული მაქვს ჩაწერა. ვაწვევით, ეგრევე ხდება უკვე ჩაწერის გაშვება. დავაწვევით, ხდება ჩაწერის გათიშვა. ასევე მაგალითად გვინდა მიკროფონის ხმის ჩაწევა. გადავდივართ მეორე განყოფილებაზე და აქედან, აი როგორც ხედავთ, აქ იცვლება მიკროფონის ხმის დონე. აი ესე, შეგვიძლია საერთოდ გავთიშოთ ჩაწერის შემთხვევაში. ასევე ჩემ შემთხვევაში აქ არის თამაშის ხმის რეგულაცია პირველ აი ამ სატრიალებელზე, აი ესე ხდება. და იგივენაირად ჩაჭერის შემთხვევაში ითიშება საერთოდ თამაშის ხმა. ეს ძალიან მოხერხებულია მეგობრებო, აღარ გვჭირდება ზედმეტად აი აქ რაღაცა მაგალითად მაუსით აწევა, ჩაწევა, პირდაპირ აქ ასევე დავატრიალებ და ჩვენთვის სასრულ დონეზე დავაყენებთ ხმას. აი ეს მშვენიერია. Модит მეგობრებო, ეხლა გადავიდეთ პრემიერზე, ვაწვევით პრემიერის ღილაკს. ეგრევე იხსნება პრემიერი, ну, ძირითადად ამ პროგრამაში ხდება ჩემი ვიდეოების, ასე ვთქვათ, edit-ი. Да, როგორც ხედავთ, მეგობრებო, ავტომატურად შეიცვალა ღილაკებმა. Ანუ ახალი იერსახემი იყო რა, ასე ვთქვათ, ანუ ფუნქციები დაემატა პრემიერის თულები. ნაი, სხვადასხვა გვერდზე სხვადასხვა თულია. მაგალითად, მოდი დავამატოთ ნებისმიერი ვიდეო. უბრალოდ ისე, ოპ, ჩავაგდოთ. Ну, HyperX-ის მიმოხილვა იყოს, მოდით. ესე იგი, აი ამ სატრიალებელი შეგვიძლია ტაიმლაინში ესე გადაადგილება, აი როგორც ხედავთ, ხდება ვიდეოს ტაიმლაინის გადაადგილება. როგორც ხედავთ, ეს არის ვიდეოს გაჭრის თული. გავჭრით მაგალითად აი ამ მონაკვეთს და შემდეგ გვინდა წაშლა, ხო? უბრალოდ ვაწვევით აი ამას და მოხდა ჩვენთვის არასასურველი ფრაგმენტის წაშლა ვიდეოდან. შესანიშნავია. რაც შეეხება ფერების კორექციას, მეგობრებო, გადავდივართ ფერების განყოფილებაში, აი ესე. Და უკვე როგორც გითხარით, აი ამ დასატრიალებლებით ხდება ჩვენი ვიდეოს ფერის შეცვლა. სიკაშკაშის მომატება, უფრო თბილ ფერებში გადაყვანა, ცივ ფერებში გადაყვანა, ჩრდილების მომატება, დაკლება და ასე შემდეგ. ასევე აქ არის ღილაკი full screen-ი, დაჭერის შემთხვევაში ხდება მთლიან ეკრანზე გახსნა ჩვენი ვიდეოს, იგივე ღილაკზე დაჭერის დროს, ну, ხდება მის პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნება.
Modit megobrebo akhlodan ma inche gakhedebt, rogor gamoi ureba, garcheva dobatsra cheheba. Ძალიან ძალიან კარგი ხარისხია. Ну, იგივე Elgato Stream Deck-ისგან განსხვავებით, ну, пикселები ბევრად უფრო ცოტა არის აი ამ თითოეულ ეკრანზე. Გადაფურცლა, შეგახედეთ როგორ ხდება, აი ესეთი. Ხელის ჩამოსმით შეგვიძლია რა თქმა უნდა დავამატოთ სხვადასხვა ფუნქციები, ну, ასევე აქეთ გადაფურცლა და ამ ყველაფერს თან ახლავს სასიამოვნო პატარა ვიბრაცია. Აი ეს. Dacă მეგობრებო დღეისათვის ულეს იყო, იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ დადებითად, რა თქმა უნდა კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრი თუ რას ფიქრობთ ამ დევაისზე. Პირადად მე ძალიან მომეწონა, მაგრამ აქვე იმასაც ვიტყვი, რომ აი მაგალითად ვერ იტყვით, რომ აი ამ დევაისის გარეშე შეუძლებელია მუშაობა, სტრიმინგი და ასე შემდეგ. Ეს არის უბრალოდ ძალიან კარგი დამხმარე მოწყობილობა. Rașiți, upro, guiadvildeba, amatui în programa și mușaoba. Magalitat, Premiere și Photoshop și IGV Perebis colecția și streaming și video bis chatera și ce-mi șeut cu gameplay video bis chatera și da, ase șemdec. Race, heba pas, megobrebo, SDY si hir, sora sa muzda ati dolari, dzuidia, iapia, udzuidesia, tu ase șemdec. Tu când tu ismom india, თქვენ გადაწყვეტეთ ეს ყველაფერი, ყველა საჭირო ლინკი რა თქმა უნდა იქნება ვიდეოს აღწერაში, გადაგბრძანდით, გაეცანეთ უფრო დეტალურ ინფორმაციას და სურვილის შემთხვევაში შეიძინეთ ეს მშვენიერი დევაისი. Მე კი ამით გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა ყველას და მომავალ შეხვედრამდე. Ნახვამდის. Ავა კარგად.